საგარეჯოს მუნიციპალიტეტში 12 სკოლის რეაბილიტაციაზე 780,000 ლარი დაიხარჯება. მუნიციპალიტეტის მერიის ინფორმაციით 8 სკოლის რეაბილიტაციო სამუშაოებზე ტენდერი უკვე გამოცხადდა, 4-ზე კი უახლოეს მომავალში გამოცხადდება, რეაბილიტაცია ჩაუტარდება. ქალაქ საგარეჯოს პირველ გიორგი წმინდის გომბორის, თოხლიაურის, მანავის, ნინო წმინდის, პატარა ჩაილაურის, უდაბნოს, პანდაურის, წყაროსთავის, ხაშმისა და უჯარმის საჯარო სკოლებს. ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის სულ 780,000 ლარი დაიხარჯება. აღნიშნული თანხა ადგილობრივ თვითმმართველობას, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გადასცა, აცხადებენ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მერიაში. ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებების რეაბილიტაციაზე საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მერიამ ტენდერი მიმდინარე წელს გამოაცხადა, უკვე მეორედ პირველ ჯერზე ტენდერი ჩავარდა.